პირად ცხოვრებაზე მითხარი ხო თებერვალი არისო და ანუ რა ხდება თებერვალზე, რატო გამახვილე ყურადღება? არა, უბრალოდ მაინტერესებდა რა თვე იყო. მეტი არაფერი? მეტი არაფერი. ანუ დარეკავს არ დარეკავს? დალებაზე. არა, დამთავრებული ამბავია. დალებაზე რა? თუ რა ადამიანი? რა დაგალებინეს ესეთი რომ თვეებიც აღარ გახსოვს. რა დალი ეგეთი? მითხარი, ესე იგი სვირინგებზეც ამოვქექე რაღაცეები? არა, პირად ცხოვრებას ვერ ამოიკითხავდი აქ. არა, პირად ცხოვრებას არა, მაგრამ თავად შენ თვითონვე გაამჟღავნე რომელიღაცა სვირინგია, რომლის წაშლა გინდა. კი, აი ამისი. და რა წერია? ვიწვავ. არა, უბრალოდ ირაკლისთან კავშირშია და აღარ მინდა რომ მქონდეს. მეტი არაფერი არ გაქვს ისეთი სვირინგი ვინმესთან კავშირში რო იყოს? კი, მაქვს. აჰა, სანამ ჩვენ ვიტყოდით, შენ თვითონ თქვი ხო? აი ეს. და რა ხდება მაგ ქალი და ეს ჩემ არა, ეს არ ხდება ქალი და ძალაუფლება, ეს კაცის მხარზე ქალს უდევს თავი. მე აქ ის არ უფრო ვიტყოდი ბიჭის. ბიჭის მხარზე უდევს გოგოს თავი. ანუ შენ და შენი ერთ-ერთი ურთიერთობა. მთავარი ურთიერთობა ცხოვრების. რომელიც შენი მეუღლე არ არის. არა, და ეს წარსულია. დასრულებული ამბავია. ბიჭი რატო შენზე პატარა იყო ასაკით? კი. საქმიანობა? ოჰ. გავაგრძელეთ. კი ვიცი ახლა ჩვენ. კარგი, თვითონ ეხლა არ იცი რა. ფოტო ამოანათე და ეგ არის რაღაც მინდა. არა. ეს მარტო ნანუკას არ ეხება და ეს დასრულებული ამბავია. როცა რო უყურე და შემეძლება რაღაცების მოყოლა, მერე რო უყურე და ფოტო რო ამონათებული მთელ ეკრანზე ჩვენ რო არ ვჩარა. არა. და მერე არა, ეს მასაც ეხება და მას არ უნდა. არ ვართ ეხლა, ეგეთი მას არ უნდა ამ თემაზე საუბარი.